გამარჯობა. BMG TV-ზე წერტილის დროა. მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანდია. წერტილის დღევანდელი სტუმარი დავით ბარდაველიძე იქნება. შინაური ცხოველების ავეჯის მწარმოებელი კომპანია Georgian Products-ის დამფუძნებელი. 100 მეტი სახეობის პროდუქცია, ექსპორტი ევროკავშირის ქვეყნებსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. მილიონზე მეტი მომხმარებელი და 550-ზე მეტი სამუშაო ადგილი საქართველოში. ასე გამოიყურება შინაური ცხოველების ავეჯის მწარმოებელი კომპანია Georgian Products-ის 10 წელი რიცხვებში. რა ინვესტიცია განახორციელა კომპანიამ ამ დროში და რა გეგმები აქვს შემდეგი მინიმუმ 10 წლისთვის, ასევე რა მთავარი რჩევები აქვს იმ მეწარმეებისთვის, ვინც ახლა იკვლევს გზას ევროკავშირის 500 მილიონიანი ბაზრისკენ, ან ტრადიციულ ბაზრებზეა და დივერსიფიკაციაზე ფიქრობს. რამდენიმე წუთში მთავარ დავით ბარდაველიძე მოგუყვება, თუმცა ვიდრე ინტერვიუს ავიწყებთ, გეტყვით, რომ Georgian Products-ი სახელმწიფო პროგრამა აწარმოებს საქართველოში ერთ-ერთი პირველი და თან წარმატებული ბენეფიციარია. ეს არის წარმოება, რომელიც ფაქტობრივად ახალ ინდუსტრიას, საექსპორტო პროდუქციას ქმნის და ასაქმებს საქართველოს ადამიანებს. ვფიქრობ, კომპანია იმის კარგ მაგალითს იძლევა, რომ ჩვენს ქვეყანაში შეიძლება კონკურენტუნარიანი წარმატებული წარმოების შექმნა, რაც სახელმწიფოს სამრეწველო პოტენციალის გაძლიერების ნაწილია. თქვა გუშინ კომპანიის 10 წლის იუბილეზე მისულმა ეკონომიკის მინისტრმა, ვიცე-პრემიერმა ლევან დავითაშვილმა. სამინისტროს ინფორმაციით, სახელმწიფო პროგრამის აწარმოება საქართველოში ფარგლებში Georgian Products პირველ ეტაპზე გადაეცა 10000 კვადრატული მეტრი მიწისნაკვეთი, ხოლო 2014-2020 წლებში კომპანია მისარგებლა პროგრამის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კომპონენტებით, რომელთა მიზნობრიობა საწარმოს მშენებლობა და წარმოებისთვის საჭირო დანადგარების შეძენა იყო. სამინისტროს ცნობით, Georgian Products ჯამში ათვისებული აქვს დაახლოებით 3.5 მილიონი ლარი. მოკლედ, 10 წელი ხდება, რაც საქართველოს ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი აქვს და 10 წლის გახდა Georgian Products-ის, რომლის მფლობელსაც არაერთხელ უხსენებია ჩვენთან ინტერვიუებში, რომ სწორედ DCFTA იყო ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, мотиваторი, რატომაც ამ ბიზნესში შესვლა გადაწყვიტა და უკვე წლებია Georgian Products-ი ერთ-ერთია იმ 1000-ზე მეტ ქართულ კომპანიას შორის, რომელიც ევროკავშირში ექსპორტს ახორციელებს, თან ძირითადად ტოპ 20-ულშია. როგორ იცვლებოდა ადგილობრივი ექსპორტი ევროკავშირში და რას ყიდით DCFTA-ის არასრული 10 წელი, საქსატის მონაცემებით DCFTA-ის ამოქმედების შემდეგ ევროკავშირში ქართული პროდუქციის ექსპორტმა მაქსიმუმ $741 მილიონს 2022-ში მიაღწია, თუმცა შარშან 22%-იანი კლებაც დაფიქსირდა. ამასთან აღსანიშნავია ისიც, რომ თუ 2014 წელს ევროკავშირში საქართველოს მთლიანი ადგილობრივი ექსპორტის 22.4% მოდიოდა, 2023-ში ამ მაჩვენებელმა 20.7% შეადგინა. კლევანდელი 5 თვის მონაცემებით ევროკავშირის ბაზარზე საქართველოდან ძირითადად გადის სასუქები, ღვინო, ფეროშენადნობები, თხილი და კაკალი და ასე შემდეგ. უფრო დეტალურად BMG-ზე წაიკითხავთ. პოლიტიკურად ამ მეგობრულ ბაზარზე არსებობა, რადგან ევროკავშირში პოლიტიკურად შევდივართ, საშუალებას გვაძლევს დახმარება იმ მიმართულებით მივიღოთ, სადაც ჩვენ ყველაზე მეტად გვიჭირს. ჩვენმა ჯგუფმა ევროკავშირის ბაზარზე ოპერირება დაიწყო დიდი ხნის წინ და საკუთარი ნიში დაიკავა, მაგრამ ყველა იმ სფეროში, სადაც სტანდარტების ამაღლებაა საჭირო, ევროკავშირის მხრიდან დიდი დახმარება გამოიყოფა. მე კი ყველაფერი ჩვენს მარიფაცზეა, რომ გავაკეთოთ ის, რაც საჭიროა, რასაც მომხმარებელი ითხოვს. ევროპული ხარისხის პროდუქტები ხომ ჩვენც მოგწონს. ეს არის ამონარიდი დავით ბარდაველიძე ერთ-ერთი ინტერვიუდან შარშან BMG-სთან, როცა საქართველომ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღო. წასულდებით უფრო სწორედ, ძალიან რეალური შანსი გვაქვს გადავდგეთ კიდევ ერთი ნაბიჯი. დაიწყოს გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები, მაგრამ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღების გამო, როგორც თავად ევროკავშირის ელჩი ამბობს, არა მარტო სამწუხაროდ საქართველოს ევროინტეგრაცია გაიყინა. რა მოლოდინებს ქმნის ესეც ყველაფერი ბიზნესში, როგორ აისახება სამომავლო გეგმებზე და ასევე როგორ არის დაკავშირებული ქართული ბიზნესის კონკურენტუნარიანობის ამაღლება ევროკავშირთან მეტ ინტეგრაციაში. შინაური ცხოველების ავეჯის მწარმოებელი კომპანია Georgian Products-ის დამფუძნებელი დავით ბარდაველიძე უკვე ჩვენთან არის სტუდიაში. საღამოშთების ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა. გილოცავთ დაბადების დღესაც პირადად, როგორც გავიგეთ და გილოცავთ 10 წლის იუბილესაც Georgian Products-ის. ვიდრე ვისაუბრებთ ამ განვლილ გზებზე და სამომავლო გეგმებზე, მინდა როგორც ევროკავშირში ექსპორტიორი ერთ-ერთი ლიდერი კომპანიის მფლობელს კითხოთ, რა განწყობაზე გაყენებთ, რა კითხვებს გიჩენთ კანონი, რომლის გამოც ევროკავშირი გვეუბნება, რომ საქართველოს ევროინტეგრაცია გაიყინა. ჩვენ ჯერჯერობით, როგორც ბიზნესი, ჩემ სფეროში
ჩვენ არ ვძნობთ არავითარ რაღაც турбуленციას, იმიტომ რომ ჩვენ ვფლობთ ამ დისეპტი ხელშეკრულებას ჯერ კიდევ და ვახტენთ საწარმო თვალსაზრისით ან ეკონომიკური თვალსაზრისით კანონმდებლობით ჰარმონიზაციას. Да, жержеробит, асо ткват, ак зрები არ არის. Ესე რა თქმა უნდა, ომმა რომელიც უკრაინაში დაიწყო 22 წელს, გამოიწვია დიდი турбуленციები ეკონომიკური ევროპის ბაზარზე. მოგეხსენებათ, რომ ზრდა თითქმის არ არის ევროკავშირში და ეს აისახება მეწილად ეგრეთ წოდებულ non-food business-ში, ანუ ავეჯის წარმოებაში, ესე ვთქვათ, ზრდა და მომხმარებელი არის უფრო რეზიგნირებული, უფრო თავშეკავებული და ეს ვიგრძენით ჩვენ. ესე იგი, უფრო ვიგრძენით აი ეს ომის მომენტი და თვითონ ევროპაში პრობლემები. ჩვენი მხრიდან ვთქვათ იგივე საბაჟო ჰარმონიზაცია რაღაც ახალი კანონებია გვირთულდება, იმიტომ რომ დაზღვევა უნდა გავაკეთოთ, რაღაც პროცესებია, რომელიც ევროკავშირის მოთხოვნებს შეესაბამება. ყოველ ასე ვთქვათ 6 თვეში გვაქვს რაღაც ასე ვთქვათ შესასრულებელი პირობები, რომელიც ჩვენთვის ახალია. არა ვერგებით, მაგრამ ეს არის მოთხოვნები იმ DCFT-ის შეთანხმებით. რაც ზრდის და აძლიერებს და კონკურენტუნარიანობას ამაღლებს ქართული ბიზნესისაც. იმედია, ხო, იცით რა არის, ბიუროკრატიაც ბევრი შემოდის თვითონ კომპანიაში, რომელიც ჩვენ არ ქონდა, ესე ვთქვათ, უფრო მეტი რაღაც სერტიფიცირების, უფრო დეკლარაციების მომენტია, მაგრამ ჩვენ ამისთვის მზად ვართ, იმიტომ რომ ჩვენთვის მთავარია ინტეგრირდეთ და ეს ბაზარი ავითვისოთ და იმ ბაზრის მოთხოვნები დავაკმაყოფილოთ. ჩვენ დაფუძნების დღიდან ამისთვის განწყობილი ვიყავით, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის და დავამტკიცოთ ის, რომ Made in Georgia და ქართველები, ხო, ყველაზე მაგრები ვართ და შევძლებთ ამ ბაზარზე რაღაც პროდუქტების შეტანას, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვერ, მაგრამ არის უამრავი ნიშური ან ჩვენი ტრადიციული, რომელთაც ჩვენ დამკვიდრდებით ამ ბაზარზე, მე დარწმუნებული ვარ და შევძლებთ აი ეს ჩვენი რაღაც უნიკალურობა, რაც ჩვენ მოგწონს და გვეყვარს ჩვენს კულტურაში, ჩვენს სულისკვეთებაში, ეს ბიზნესში შევიტანოთ. აი ეს სული და სპირიტი, რასაც ქვია, ევროპის ბაზარზე და ჩვენ ამას მოვახერხებთ, მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ სფეროში. ჩვენ შევძელით და ვეხარით. ხო, თქვენ ხართ ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი და ამიტომაც არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი მიხვდეს სხვა ბიზნესებით, ვინც ახლა შედიან ევროკავშირის ბაზარზე ან აპირებენ ან არიან ტრადიციულ ბაზრებზე, რომ გაიხედონ, როგორც თქვენ ამბობთ, მეგობრული სტაბილური ბაზრისკენ და ამაში სახელმწიფოს პოლიტიკაც ალბათ არის მნიშვნელოვანი გულისხმობ პოლიტიკურ კურსს. რაც შეიძლება თქვენთვის არა ჯერჯერობით და თქვენ საქმეს აკეთებთ, მაგრამ კითხვის ნიშნებს აჩენს სამწუხაროდ როგორც ამერიკელ, ისე ევროპელ პარტნიორებში. მე ხლა მაქ იუბილე და ვარ სადღეგრძელოს განწყობაში. კარგი, და ამიტომ აღარ ჩაგეკითხებით. ამიტომ მოდი პოზიტივზე ვილაპარაკოთ, თქვენც არსებობს ნამდვილად. იუბილეზე ჯორჯიან პროდაქტის იუბილეები გულისხმე ამ შემთხვევაში. ძირითადი რიცხვები მე უკვე მოვიყვანე გადაცემის დასაწყისში. ჯორჯიან პროდაქტზე BMG-ში გვიყვარს მონაცემები დაახლოებით 10 წლის განმავლობაში. გასაგებია, რა ღირებულების, შეგვიძლია ალბათ დათვლილიც გექნებათ, რა ღირებულების პროდუქციის ექსპორტი განახორციელა ჯორჯიან პროდაქტსმა და ჯამური ინვესტიცია, რაც ამ ყველაფერში დახარჯეს. ჩვენ წლების განმავლობაში სხვა შორის იმ ეგრეთ წოდებულმა ესტონურმა მოდელმა მოგების გადასახადის, ხო, რეინვესტირებაში. ხო, ეგრეთ წოდებული. მართლაც ესეთი ძალიან კარგი იმპულსი მისცა, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც ფრთხილად დავიწყეთ ინვესტიციები, თუმცა თანამედროვე დანადგარებს, რომელიც აუცილებელია, თუ თანამედროვე წარმოებას აკეთებ, რომ იყოს ყველაფერი მოდერნი და ახალი, ასევე სტანდარტები ის ამოთხოვნებიც არის თუნდაც. უსაფრთხოების თვალსაზრისით თუნდაც
ასე ვთქვათ, ჩენობების და ასე შემდგომ მოითხოვს მე დიდ ინვესტიციებს, და ვთხილობს ყოველთვის ბიზნესი ამას, იმით რომ უნდა აიღო კრედიტიც, და ნუ აი მართლა კარგი იყო თანამშრომლობა აწარმოეს საქართველოს. ეს არის აი ყოველთვის კაი ჯგუფი, აი რამდენი წელია, 10 წელი გავიდა და მართლა აი რაღაც ინოვატორი, და რაც მთავარია, ძალიან პატრიოტები არიან. აი მართლაც რომ უნდათ, რომ ჩვენ რაღაც ყოველი რაღაცა პროდუქტის ევროკავშირის ბაზარზე რო გადის, აი უხარია. მე დიჯორჯია ყოველას. ხო, უხარია და მართლა აი იგივე საბაჟო, ხო, ჩვენ გვაქვს დიდი ურთიერთობები, იმიტომ რომ სერტიფიკაცირება ხდება ყოველი ახალი პროდუქტის და ჩვენ ერთ პროდუქტს არ ვაწარმოებთ. თითოეულ აიტემს, ყოველ პროდუქტს ჭირდება სერტიფიცირება, დარეგისტრირება და ამ შემთხვევაში არის ეს რა თქმა უნდა ძალიან ბიუროკრატიული ხო, ეს დოკუმენტაცია და ასე შემდგომ, და მე აი ამ სტრუქტურებიდან მართლაც აი ეს პატრიოტული კარგი აი იმ დონეზე, ასე ვთქვათ, ვინც მუშაობენ, აი ყველა არის განწყობილი იმისთვის, რომ ქართველებმა გავიტანოთ პროდუქცია ევროკავშირის ბაზარზე, და მე მადლობას ვუხდი ყველას. დაახლოებით რა ღირებულების გაქვთ ჯამში განხორციელებული? ვიცით რა, აი ერთიანი რიცხვიან წლევანდელი წელი როგორი არის, მე მახსოვს დასაწყისში. აი მე მახსოვს ვითვლიდით, რომ ესე იგი რამდენ ოჯახში შევიდა ჩვენი პროდუქტი და სადღაც ესე 12 მილიონ ოჯახშია შესული, ვიცით, ერთი პირველი 4 წელი ვითვლიდით რა. Ну, ცოტა ისეთია, თავიდან ჩვენ კოდი გქონდა ავეჯი სხვა. ასე ვთქვათ, აი თქვენ სტატისტიკებისთვის. ეხა გავდივართ ტექსტილის ასე ვთქვათ კოდში. ხო და ну რატომღაც ტექსტილად არის ეს ევროპაში მიღებული, ამ დროს ავეჯია. ხო, სადღაც ექსპორტშიც ალბათ ამიტომაც. ხო, იმიტომ რაღაც მომენტში. ექსპორტიორებშიც ხა. ხო, ტოპ ექსპორტიორებში ჩან, მე იმედი მაქვს, რომ არ ვიქნებით, ასე ვთქვათ, ტოპ ექსპორტიორში და კიდე უფრო მეტი პროდუქტი შეიქმნება ევროკავშირისთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სადღაც 18-დან 20 მილიონ დოლარამდე ექსპორტი, მაგრამ წლიური. ნუ ვიზდებით, ხო, ევროკავშირში. ამერიკა ემატება ამას კიდე, მაგრამ მე ევროკავშირში ჩვენ გქონდა გათვლა უფრო მეტის, მაგრამ აი ამ პროცესებმა, ეკონომიკურმა კრიზისმა ევროპაში გამოიწვია ის, რომ ისევ აღარ ვიზდებით, მაგრამ ნუ ჩვენ პარტნიორებთან ტარგეტი, სადაც მიზანი გვაქვს, რომ შემდგომ 4 წელიწადში მივახცეთ 55 მილიონს, და ჩვენ ინვესტირება გაკეთებული გვაქვს, ასე რომ მზათვართ ამისთვის დანადგარებით, და იმედი გვაქვს, რომ დაწნარდება სიტუაცია და მშვიდობა. აი ახლა ჩვენ ვართ ძალიან დიდი კომპანიის პარტნიორი, ეს არის Costco, რომელიც ერთ-ერთი retail ბიზნესი არის, ერთ-ერთი უდიდესი ამერიკაში, მე მგონი 200 მილიარდის ბრუნვა აქვს ამ კომპანიას. ნუ Carrefour-ის ტიპის არის, აი რომ წარმოიდგინოთ, მაგრამ ძალიან დიდია, და მასთან გვაქვს მთელი ამერიკა, კანადის მასშტაბით ახლა კონტრაქტი, რომელიც ნუ ძალიან დიდია, მაგრამ ჯერ არ ვამბობ, იმიტომ რომ ახლა მივფრინავ, რომ საწყობები უნდა ავიღოთ და ნუ დიდი სამუშაოა გასაწევი, მაგრამ ეს კიდევ ბევრ დამატებით სამუშაო ადგილს მოიტანს, და მე ვფიქრობ, რომ თან რა არის, რომ ჩვენ გვაქვს იქ ერთ წოდებული friendly customer, ასე ვთქვათ. ჩვენ გვაქვს, ხო, აი ჩვენ პროდუქტებზე მაგალითად ნოლია გადასახადი საქართველოს. ესე იგი ჩვენ რაღაც რეჟიმი გვაქვს პრეფერენციული. აი ჩვენ პროდუქტს ეხება, რომ ფაქტიურად იქაც ჩვენ კონკურენტუნარიანი ვართ ერთ წოდებულ მესამე ქვეყნებთან, და დიდი იმედებს ვამყარებთ, რომ იქაც დავფუნდებით ისე კარგად, როგორც ვართ ევროპაში. სამომავლო გეგმებზეც მინდა ვისაუბროთ. თქვენ ერთი რიცხვი დაასახელეთ წლიურად ევროკავშირის მიმართულებით, რას გინდათ მიაღწიოთ, რა გჭირდებათ იმისთვის, რომ წარმადობა იყოს კიდევ უფრო მაღალი? ერთია მოთხოვნა, და მეორე შიდა ფაქტორებზეც ვისაუბრობთ, მათ შორის კადრების დეფიციტზე, რობოტებით დაიმატეთ, როგორც მახსოვს ადრე, თუ იყენებთ ისინი? ეს არის, კი, კადრები პრობლემა. იცით რა, მე ეს მოლოდინი მქონდა, იმიტომ რომ მე 90-იან წლებში ევროპაში ვცხოვრობდი და იქ ვნახე.
რომ როგორ ხდება, ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპიდან შემოდინება აქეთ, ვთქვათ, იქ და მე ამას ველოდი, უბრალოდ პანდემიამ დაამხრუჭა ეს თემა, ჩვენ ვიზა ლიბერალიზაციამ რა თქმა უნდა გამოიწვია და ადამიანი ყოველთვის ცდილობს უკეთესი ეკონომიკა, ხო, ბუნებრივია. მაგრამ ნუ ჩვენ უნდა აუკვეთ ამ ფერხულს, რა თქმა უნდა, როგორც დავიწყეთ, ის ხელფასები აღარ არის, ახლა უფრო დიდ ხელფასებს ვიხდით. უნდა ვეცადოთ, რომ დავრჩეთ კონკურენტუნარიანი და ამას ვწელობ და ჯერჯერობით არის. უბრალოდ ყოველთვის ჭირს და ეს ყოველთვის იყო. ეს ჩვენი 90-იანი წლების უბედურების დროიდან მოდის, რომ ნაკლები პროფესიონალი კადრია საქართველოში. მაგრამ ნუ ეს ბიზნესი გლობალურია და ვაკომპენსირებს. მე მყავს რამდენიმე უცხოელი, როგორც დიზაინერი, ისე ტექნოლოგი, ისე ის სფეროები, რომლებიც ვთქვათ არ მოიძებნება საქართველოში და უნდა მოვერგოთ. ხელოვნური ინტელექტი რამდენი რობოტი ხართ და თუ იყენებთ? თუ ახსოვს გარკვეულწილად ინჟინერების პრობლემას ქონდათ, ხო? ჩვენთვის ხო, მაგრამ ძალიან კაი ბიჭები ყავს ქართველები, რომლებიც სტუდენტობიდან მოვიდნენ ჩვენთან, არის ჩვენთან ფაკულტეტი, იქიდან ავიყვანეთ, კურირებენ უცხოელები და უკვე მოირგეს და ჩვენ აი ბუკა რობოტებით, რომელიც ჩვენთვის განავითარა კომპანია ბუკამ, ოპერირებთ და ძალიან კაი ახალგაზრდა ერთი გოგონა, ერთი ბიჭია, რომლებიც აი ამ რთულ ნამდვილად რთულ საინჟინრო რაღაც სპეციფიური ის არის IT ნახრა არის, უმკლავდებიან და მიხარია რა და მათ ვაგზავნით, ტრეინინგებს უტარებენ შვეციაში, გერმანიაში და მოკლედ გვეხარია რომ ეს რაღაცა შემოვიტანეთ და წარმატებები, ბატონ დავით, ამ მიმართულებით. სხვა მიმართულებებიც მინდა მოვიკითხო, როგორც ვიცი, შარშა როცა იყავით ჩემთან სტუმრად, მაგის შემდეგ კიდევ ახალი ბიზნეს საქმიანობებიც და სფეროებიც დაიმატეთ, მაგრამ მაშინ საუბრობდით ნუშის პლანტაციებზეც, თუ სწორად მახსოვს. როგორ მიდის ამ ნაწილში, დაახლოებით რამდენ ჰექტარზე ხართ ახლა? ჩვენ ვართო სად, როგორ ახორციელებთ? ჩვენ ვაქ 250 ჰექტარი. გავაშენეთ 2019-ში, 20-ში. აი ხა სრულ მსხმოიარობაში შევდივართ და უკვე პატარა რაოდენობები, რომელიც ასე ვთქვათ, ნიშანიც აღმოჩნდა ძალიან ბევრი და ჩვენ ვართ პირველი ექსპორტიორი, რომელიც გავიტანეთ საქართველოდან ნუში, იმიტომ რომ მე საიდან ვიცი, რომ უბრალოდ სერტიფიკატს ამ რო ვავსებდით, ხო, 0001 ვიყავით და ეს მოხდა 2 წლის და ეხლა აი ამ წელს ველოდებით უკვე სრულ მსხმოიარობას და იმედია რომ კარგად დაახლოებით რა მოსალოს და ექსპორტსა დახორციელებთ ძირითადად. ესე იგი დამტრეული ევროკავშირში, გერმანიაში მოთხოვნადია ძალიან, დაუმტრეველი უფრო გადის აზიის ქვეყნებში, ეს არის ძველი საბჭოთა, თქვათ, უზბეკეთი ან აზერბაიჯანი, ან არის დიდი მოთხოვნა ინდოეთში. ჩვენ გავიტანეთ გერმანიაში და გავიტანეთ უზბეკეთში. და ენერგეტიკა ეს ახალი მიმართულებაა თქვენს პარტნიორებთან ერთად და ლოგისტიკის სფეროშიც გაქვთ გეგმები. დავიწყოთ ენერგეტიკით, რომელიც საქართველოსთვისაც სტრატეგიულია და ბევრი წელია ველოდით რაღაცნაირ მეტგამოცოცხლებას ამ სექტორში. უფრო რა მიმართულებით ხართ, ვინ არიან თქვენი პარტნიორები და რა გაინტერესებთ, ჰიდრო, მზექარი? ხო, ჩვენი პარტნიორები არიან, არის ჩვენი ძალიან დიდი ხნის მეგობარი, გერმანული კომპანია, ავსტრო-გერმანული კომპანია, რომელიც აქტიურობს ენერგეტიკაში, მწვანე ენერგეტიკაში სპეციალურად, მსოფლიოს მასშტაბით და მან გადაწყვიტა საქართველოში შემოსვლა, სადღაც 150-200 მილიონამდე გამოყოფილია და ჩვენ შევეჭიდეთ, ასე ვთქვათ, ყველა სფეროს, როგორც მზეს, ისე ქარს, ისე წყალს,
და თუ ყველა პროექტი განხორციელდა, რომელიც უკვე მემორანდუმები გვაქვს სახელმწიფოსთან გაფორმებული, CFT აუქციონში მანევრ მზის შემთხვევაში იქ გავიმარჯვეთ, ქარშიც გავიმარჯვეთ, ასე ვთქვათ, და მათი, ანუ ჩვენი ამოცანა არის ის, რომ ვანახოთ საქართველოს და ის საერთოდ, ესე იგი, თითქოს ეს არის არამომგებიანი სუბვენციური ბიზნესი. მაგრამ ეს რომ შეიძლება, ხო, მაგრამ ეს რომ შეიძლება იყოს მომგებიანი და თან ქვეყნისთვის, ანუ სამყაროსთვის ასევე მწვანე და სასარგებლო, აი ამის დამტკიცება უნდა ამ ჯგუფს და მე მოხარული ვარ, რომ ჩვენ პარტნიორად გვიგულა და ერთად განვახორციელებთ აი ამ პროექტებს და საქართველოს დაახლოებით 6%-ის ენერგიას ვაწარმოებთ. მოხმარების აი დღესაც არის. დღესაც არის. დაახლოებით რა სიმძლავრეზე არის ჯამურად საუბარი? ეს არის, ასე ვთქვათ, 50 ჩვენ ახლა CFT მოვიგეთ, მაგრამ ვფიქრობთ, რომ დავაფართოვებთ ახლა BBA-ს ფარგლებში კიდე რაც სახელმწიფომ და დაანონსა, სადღაც 120 მეგავატს მზეს, ქარი 50-დან 80 მეგავატამდე და წყალი გვაქვს პატარა პროექტები, როგორც 12 და 35 მეგავატი და კიდევ არის რაღაც დამუშავების სტადიაში რაღაც პროექტები და მე მიხარია, რომ ეს ადამიანები უყვართ და დარწმუნებული არიან საქართველოში. ჩვენ გულობენ როგორც პარტნიორებად და მზად არიან ეს ინვესტიციები განახორციელებს. ეს არის დაახლოებით 150-200 მილიონი დოლარი და რამდენ წელს უყურებს? ეს არის ჩვენ ახლა დამუშავების პერიოდში, უკვე პროექტები მზად არის, სადღაც ზაფხულში უკვე მზეს ვიწყებთ, შემდგომ გადავალთ წყალზე და ქარიც იქნება გაზაფხულზე. მოკლედ ძალიან ახლოს არის ეს ყველაფერი და ვჩქარობთ, რომ ყველა ეტაპს BMG მიადევნებს ეს სიმძლავრეები დადგეს, იმიტომ რომ ეს ჩვენი სახელმწიფოთვის მნიშვნელოვანია და თვითონ სამყაროსთვის არის მნიშვნელოვანი, რომ იმიტომ რომ ყოველი ესეთი გადადგმული ნაბიჯი CO-ს ასე ვთქვათ დაწევას ნიშნავს ჩვენ და ქვეყანა, რომელიც წარდგება როგორც მწვანე და ჩვენ სხვათაშორის დღესაც კი ერთ-ერთი მწვანე ვართ ახლა მეზობელ ქვეყნებს რო შეადარო და ეს სულ ამბობთ ხოლმე, რომ ჰიდრორესურსები გვაქვს იმაზე მეტი, ათვისება არის კი და თორმე ქარი ქონია ისეთი კარგი, ხო, ამ ჩვენი ლიხის მთებზე და ამ კავკასიონზე და ამ დალოცულ ქვეყანაში მოკლედ ბევრი ენერგია უთავარია გამოყენება. მთავარია გამოყენება და ბოლო თემა, ვიდრე ინტერვიუს დავამთავრებთ, ლოგისტიკის მიმართულებაც ვახსენეთ. ფოთი კონსტანცა, აქ თქვენ ხართ პარტნიორი? ლეა, ჩვენ როგორ არის? ხო, ჩვენ და მოთხოვნაზეც რომ ვისაუბროთ მეტი. ხო, ძალიან, ესე ვთქვათ, ეს არის თან ახლა დღევანდელ სიტუაციაში ჩდება ეს ეგრეთ წოდებული შუა კოლიდორი. მოკლედ პოლიტიკურად არავის არ უნდოდა რომ ეს კოლიდორი ამუშავდეს, ხო, არც რუს, არც სხვას, ხო? რომ მოიტანა რომ ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგით და რაც თავარია ახლა ჩემთვის იყო ცოტა პატრიოტული მომენტი რა, რომ შავ ზღვაზე აღმოჩნდა რომ ქართული დროშა არ ფრიალებდა რეესში მსოფლიო, ასე ვთქვათ, და პირველი და დავარქვით აია კოლხეთი. ესე იგი, ერთი ბორანი, ორი გემით ოპერირებთ, ერთი ჩარტერით ყავს, მაგრამ ვეძებთ ახლა ინტენსიურად, რომ მეორე გემიც ვიყიდოთ, მაგრამ პირველი გემი, ანუ კოლხური ძველი აია, ააფრიალა ხუჯურიანი დროშა, და ჩაჯდა იმ კონტექსტში, რომელიც დღეს აი ამ პოლიტიკურ ეკონომიკურ კონტექსტში ზის, ანუ ჩვენ პირდაპირ ხიდი გავდეთ და ეს არის S-60 და S-60 იწყება ბრიტანიიდან, ანუ საფრანგეთის ოკეანიდან და გადის ჩინეთამდე და ეს ხიდი ამუშავებულია, ძალიან დიდი მოთხოვნაა და ვფიქრობთ, რომ კიდევ ბევრი ქართული დროშა უნდა აფრიალდეს შავ ზღვაზე. ჩვენ მისი განუყრელი ნაწილი ვართ უკვე 3000 წელია. ჩვენ გემები უნდა დაცურავთ. პარტნიორები ვინ არიან ამ ნაწილში თქვენი? აქ არის ძირითადი პარტნიორი ჩვენ
არის კახა გიუაშვილი და ჩვენ მე და ყავს კიდევ მინორიტარი პარტნიორები, მაგრამ ნუ ძირითადად ეს ვართ და ვფიქრობთ რომ გავფართოვდებით კიდე და კიდე უფრო მეტ ხას დავდებთ, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს ხიდი რა, საქართველო ევროპა, ანუ აი ეს ყველაფერი ბიზნესი ევროპაში მიდის. ყველაფერი და მხოლოდ ექსპორტი, ერთადერთი ახლა ენერგეტიკაა გამორიცხული, მაგრამ აქაც შავი ზღვის ელექტროკაბელით წარმოებული ელექტროენერგია ევროპული ინვესტიცია მოგვაქვს საქართველოში. და მერე ელექტროენერგიასაც გავიტან. ბიზნესმენ გოჩა ჩხეიძესთანაც რაღაც ახალი ბიზნესი მოვინიშნე. ეს პრეზენტაციაზეც გუშინ იყო. კი, ჩვენ ეგაი კონტექსტში ჯორჯიან პროდუქტის სიახლეებს მოგვიტანა. ჯორჯიან პროდუქტის კონტექსტშია ეს მას აქვს ასე ვთქვათ პენტონების კარიერები, რომელიც ძალიან დიდი სიმდიდრეა საქართველოსთვის და არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი პეტის, ანუ კატის ქვიშის, რომელიც ძალიან მოთხოვნადია და ძალიან დიდი რაოდენობებით არის და ჩვენ დავაარსეთ ერთად რომ ეს პროდუქტი ვაწარმოოთ საქართველოში და გავიტანოთ ევროპასა და ამერიკაში და მოხარული ვარ რომ ასე ერთად ეს ძალიან კარგი, ეს ცალკე საწარმო აშენდება ახლა და ერთ 6 თვეში გავუშვა. დაახლოებით ინვესტიცია? სადღაც 1,000,000 იქნება დასაწყისში. წარმატებები, მოკლედ, ბევრი სიახლე გვექნება პერიოდულად თქვენთან მოსაკითხი. რა გჭირდება განვითარებისთვის ყველაზე მეტად? სიყვარული. ჩვენი ქვეყნის პატრიოტიზმი, სიყვარული და რა თქმა უნდა სტაბილურობა არის მნიშვნელოვანი და კონცეპტუალური დაგეგმარება რა, რომელიც ყველაფერს ჭირდება ცხოვრებას ყველა, როგორც ბიზნეს, ისე ყველა სფეროში და რა თავარი ჩვენ ვიცოდეთ, რომ ჩვენ ვინ ჩვენ გვცნობს ჩვენ სუვერენიტეტს, ვის ჩვენი მეგობარია, მას ვერ მეგობრობთ. ნამდვილად. წერტილი რას უნდა დაესოს ამ ქვეყანაში, ბატონ დავით, რა უნდა დასრულდეს? რა არის ჩვენი ქვეყნის ყველაზე სუსტი წერტილი? როგორც ბიზნესმენი, როგორც მოქალაქე, სად გვიჭირს? აუ, უამრავი სუსტი რაღაცები გვაქვს, მაგრამ უამრავი კარგი გვაქვს. ძალიან რთულია, როგორ ვითხრათ. Ну, მე მგონი, რომ ყველაზე დიდი ჭრილობა ჩვენი არის, ეს არის რუსული ინტერვენცია და კომუნისტური რევანში, რომელიც მოხდა 1991-92 წლებში. იქიდან ეს მოუშუშებელია და ძალიან აი როგორც ილია რომ მოკლეს და რამდენი წელი დაგჭირდა მე რა, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ქართველებმა ხო აი ამას გადავლახავთ ყველაფერს, იმიტომ რომ ეხლა რაღაც ესე ტრენდზე ვართ, რომ აი თუნდაც ეს შუა კოლიდორი ყვა. წარმოიდგინეთ, პირველად არის, რომ მე მგონი არავის არ აწყობს, რომ აქ ომი იყოს. არც ერთ დიდ აი რაღაც შვეიცარია. ხო, ალბათ ომი იყო, რომ იყო, რომ აი შვეიცარია. შვეიცარია უნდა იყოს საქართველო და რაღაცნაირად ჩვენ ყალიბდებით რაღაც ძალიან მნიშვნელოვან ქვეყნად. იმედია რომ ესე იქნება რა. უნდა განვითარდეთ და ნუ იმდენმა ამ ქარცეცხმა გადაიარა ჩვენზე, ჩვენ ვარსებობთ და ჩვენ დიდიერი ვართ რა და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ვიაროთ ევროინტეგრაციის. და როგორც გითხარით, ახლა დღეს რადგან იუბილეა, ხო, ცოტა სადღეგრძელოს ხასიათზე ვარ და ოპტიმიストური ვარ ძალიან და ოპტიმიზმის გარეშე ალბათ ბიზნესიც. ხო, და მე დიდი მადლობა. ვერ გაკეთდება მითუმეტეს საქართველოს. მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო BMG-ს ყოველთვის ყურადღებით. ყურადღებას გვაპროვს ჩვენ, გიორგი ისაკაძეს მინდა მადლობა უთხრა, რომელიც მოვიდა ჩვენთან. და წარმატებებს გისურვებ და ერთად გავიტანოთ რა ეს ლელო და წარმატებები თქვენ გულშემატკივრობთ BNG-ს როგორც ქართულ წარმატებას. წერტილი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენს კითხვებს პასუხობდა კომპანია Georgian Products-ის მფლობელი დავით ბარდაველიძე. მე ორ შაბათამდე გემშვიდობთ.